ჩემს ახალგაზრდობაში იყო ეგეთი ძლევი სასაფლაოზე თუ გაათევდი ღამეს რაღაცა ნისლავს იყო ესეთი თემა. დანიზლავდნენ მოკლედ ძმაკაცები და ერთმა თქვა მე გავათევ. და წავიდა მოკლედ ღამის გასათევად და ბიჭო შესრულდა პირველი, ორი და მე მგონიო ვაგებთო ნიზლავსო ბიჭებმა თქვეს და წამოდიო შევაშინოთო ვიცი. და წავიდნენ შესაშინებლად სასტავ. ავიდნენ სასაფლაოზე და ესე იგი სიტუაცია არის მოკლედ ესეთი რომ ხო შეიძლება ფეხზე რო ადგე რა თქმა უნდა. ეს ვინცაც ნიზლავი აქვს დადებული დგას შუა სასაფლაოზე, აქეთ უჭირავს 5 ლიტრიანი ჩეთვერი და აქეთ ჭიქა. დაასხავს, დალევს, დაასხავს, დალევს. ესე იგი მორიგი უნდა დაასხას და აქედან ერთმა შემოუყო ჭიქიანი ხელი და დამისხი ძამიაო უთხრა. დახედა ახლა ამ ჭიქას. დაუსხა. წავიდა ახლა ეს ხელი. ახლა კაცო ამას ღვინო აკლდება ღამე აქ გასათევად. მოკიდა ამ ჩეთვერს ხელი გადმოიტანა აქეთ და ჭიქა ამ ხელში და უნდა დაასხას და აქედან მეორე ხელი გამოვარდა ჭიქი. დამისხი ჩემო ძამიაო. ბიჭო საკურთხს არ გიკეთებენ სახლში თქვენი და.